შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ. გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93.5-ზე და 102.8-ზე და 8-ზე. ფინანსთა სამინისტრომ დღეს ახალი სამსახური წარადგინა, უწყება აუდიტორთა ზედამხედველობას განახორციელებს და მომავალში სხვა უწყებებთან თანამშრომლობით კომპანიების ფინანსურ ანგარიშგებებს გამოაქვეყნებს. ნინო კვინტრაძე ესწრებოდა ახალი სამსახურის წარდგენას. შუადღემშვიდობის ნინო. ბექა, როგორც ჩვენს მაყურებელსაც ახსოვს ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის ზედამხედველობის რეფორმა საქართველოში გასულ წელს დაიწყო. ის საკმაოდ კომპლექსურია და არ მოიცავს მხოლოდ აუდიტორული სფეროს მოწესრიგებას. სექტემბრიდან დღემდე კი, როდესაც აუდიტორებისთვის, როგორც კომპანიებისთვის, ასევე დამოუკიდებელი აუდიტორებისთვის სპეციალური რეესტრი შეიქმნა, დღის მონაცემებით 200-ზე მეტმა აუდიტორულმა კომპანიამ გაიარა რეგისტრაცია. ფინანსთა სამინისტროში იმედოვნებენ, რომ რეფორმის სრულად განხორციელების შემდეგ, გარდა ანგარიშგების ხარისხის გაუმჯობესებისა, მოხდება როგორც კაპიტალის ბაზრის და ფინანსური ბაზრების განვითარება, ასევე საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესება. რეფორმაში აქტიურად იყო ჩართული მსოფლიო ბანკი, სადაც ხაზს უსვამენ, რომ სამსახურის ობიექტურად მუშაობამ მეტი გამჭვირვალობა უნდა შემატოს როგორც ქვეყნის ეკონომიკას, ასევე უშუალოდ თითოეული კომპანიის საქმიანობას. რა თქმა უნდა, არსებობს ერთ კონკრეტულ ადგილას თავმოყრილი დაზუსტებული ინფორმაცია სახელმწიფო რეესტრი ყველა აუდიტორული ფირმის თუ კერძო აუდიტორის ყველა საჭირო მონაცემებით, რაც გაუადვილებს ბიზნეს სექტორს, უკეთესად მოიძიოს მისთვის საჭირო კომპანია თუ აუდიტორული მომსახურება და ასევე ერთგვარი წესრიგი დამყარდება ამ მიმართულებით და შესაბამისად სამსახური იქნება პასუხისმგებელი ასევე ხარისხის კონტროლზე მათ მიერ განხორციელებულ სამუშაოს. მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება გამჭვირვალობა თვითონ კორპორატული მმართველობის და ფინანსური ანგარიშგების გამომდინარე იქიდან, რომ უკვე საერთაშორისო სტანდარტში მოექცევა მათ მიერ წარმოებული ფინანსური ანგარიშგება და ეს ხელმისაწვდომი იქნება ყველა დაინტერესებული პირისთვის. ვაფასებთ იმ ნაბიჯებს, რომელიც მთავრობამ და ფინანსთა სამინისტრომ ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და ზედამხედველობის დაარსების მიმართულებით გადადგა. ჩვენ ველით, რომ ეს რეფორმა და ახალი ანგარიშგების ჩარჩო რეალურ სარგებელს მოუტანს საქართველოს. მაღალხარისხიანი ფინანსური ინფორმაცია კარგი საინვესტიციო კლიმატისგან განუყოფელია და წინ უძღვის როგორც ეკონომიკურ ზრდას, ასევე გამჭვირვალობას და სანდოობას ქვეყნის ეკონომიკის მიმართ. რეფორმის ფარგლებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი აუდიტორული კომპანიების ხარისხის მონიტორინგია. აღნიშნული სამსახური აუდიტორული კომპანიების ხარისხის კონტროლის მონიტორინგის ღონისძიებებს უშუალოდ უკვე სექტემბრიდან დაიწყებს. სტანდარტებში კი შედის აუდიტორული კომპანიების საქმიანობის მეთოდოლოგია, ადამიანური რესურსების მართვის კუთხით გარკვეული სისტემების ჩამოყალიბება, ასევე დამკვეთთან ურთიერთობების დამყარების წესების დაცვა და შიდა მონიტორინგი. ქართული კომპანიების ნაწილი კი ამ სტანდარტების დაკმაყოფილებას კვლავ შეუძლებლად მიიჩნევს. ზოგიერთი მათგანი იმასაც ამბობს, რომ ბაზარზე არსებული აუდიტორული კომპანიების 80% ხარისხის კონტროლს ვერ გაუძლებს. აუდიტორული კომპანიების დიდი ნაწილი მზად არ არის იმ მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად, რომელსაც შემუშავებული აქვს ზედამხედველობის სამსახურს, ის ქვე ნორმატიული აქტები, რომელიც კანონის შესაბამისად არის გაცილებით მეტ მოთხოვნებს აყენებს, ვიდრე კანონია. ჩვენ ვფიქრობდით კანონის მიღების დროს, რომ შესაძლებლობა ექნებოდა ქართულ აუდიტორულ კომპანიებს გაზრდილიყვნენ ეს სწავლათ და ეს დამატებითი ტვირთები, რაც შეიძლება ეტაპობრივად შემოსულიყო. აი ერთიანად ის მოთხოვნებს, რომელსაც ახლა მათ უყენებენ, პრაქტიკულად შეუძლებელი იქნება ქართული აუდიტორული კომპანიების დიდი ნაწილი დარჩეს ფინანსური აუდიტის ბაზარზე. დღეს პრაქტიკულად ამაღლების შესაძლებლობას არ აძლევენ, პირდაპირ უყენებენ ესეთ კაც მოთხოვნებს, რომლებსაც სამწუხაროდ დიდი ნაწილი, ალბათ 90%-ია დააკმაყოფილებს. არის ერთი პრობლემა, კერძოდ იმ მიმართულებით, რომ აუდიტორული კომპანიები, როგორც ასეთი, საკუთარ თავს რომ ეძახიან აუდიტორულ კომპანიებს, ძალიან ბევრს არ აქვს ფინანსური აუდიტის მეთოდოლოგია, ხარისხის კონტროლის მეთოდოლოგია, აი ფაქტურად რაც უნდა შეამოწმოს ამ სამსახურმა. გულწრფელი უნდა ვიყოთ და უნდა ვთქვათ, რომ ეს მეთოდოლოგია ბევრს არ აქვს და თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვინც ვერ მოინდომებს, ასე რომ ვთქვათ, ამ მეთოდოლოგიის სრულყოფას, მათ არ აქვს შანსები, რომ დარჩენ. მე ესე ვიტყოდი, ბევრ კომპანიას აქვს ძალიან ბევრი სამუშაო იმისთვის, რომ დარჩეს ამ აუდიტორული კომპანიების რეესტრში.
ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის საბჭოში კი მიიჩნევა, რომ კომპანიები, რომლებიც აღნიშნულ საერთაშორისო სტანდარტებს ვერ დააკმაყოფილებენ, აუდიტს არ უნდა ახორციელებდნენ. ამასთან საბჭოში ამბობენ, რომ ხარისხთან დაკავშირებით პრობლემები აქვთ როგორც მცირე ზომის, ასევე მსხვილ აუდიტორულ კომპანიებსაც. საუბარი იმაზე, რომ მე ვარ აუდიტორი, მაგრამ მე ვერ ვაკმაყოფილებ აუდიტის სტანდარტებს, ცოტათი აბსურდული არის გამომდინარე იქიდან, რომ აუდიტორობა ზუსტად ნიშნავს სამუშაო შესრულებას სტანდარტების მიხედვით და თუ შენ ამას ვერ აკმაყოფილებ, ნიშნავს, რომ აუდიტს არ უნდა აკეთებდე. შესაბამისად, ეს მტკიცება, რომ ჩვენ ამ მოთხოვნებს ვერ დავაკმაყოფილებთ, მაგრამ გვინდა ვიყოთ აუდიტორები, ცოტა აბსურდულად მეჩვენება. ნამდვილად არის ეს პრობლემა და უნდა იმუშაონ იმისათვის, რომ დააკმაყოფილონ ეს სტანდარტები როგორც მცირე, ასევე დიდმა კომპანიებმა. დიდ კომპანიებსაც აქვს პრობლემები ხარისხთან დაკავშირებით. ეს რეფორმა რეალურად საშუალებას მისცემს მეტი გამჭვირვალობა ჰქონდეს ზოგადად კომპანიებს და შესაბამისად ფინანსური ბაზრის განვითარების ერთ-ერთი რაღაცა წინგადადგმული ნაბიჯი იქნება რეალურად, რაც საშუალებას მისცემს კომპანიებს ასე ვთქვათ, უფრო იაფი რესურსი მოიზიდონ, ფულად სახსრებს გულისხმობ და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს რაღაც ბიძგს მისცემს ეკონომიკის წინსვლას ქვეყანაში. ვინ დააკმაყოფილებს ან ვერ დააკმაყოფილებს აუდიტორებისთვის საჭირო სტანდარტებს, ამას მომავალ წლის სექტემბრიდან ვნახავთ. ზედამხედველობის ახალი სამსახურისთვის კი 2017 წლის ბიუჯეტიდან მილიონი ლარი უკვე გამოიყო. აუდიტორული ფირმების საქმიანობის ხარისხის კონტროლს აქამდე საქართველოს პროფესიულ ბუღალტერთა და აუდიტორთა ფედერაცია ახორციელებდა. მადლობა, ნინო კვინტრაძე საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში და თემაზე საუბარს უკვე ბუღალტერული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის ზედამხედველობის სამსახურის უფროსთან იური დოლიძესთან ერთად განვაგრძობთ. შუა დღემში დოის ბატონო იური, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი, პირველ რიგში წარმატებას გისურვებთ ახალი სამსახურის პროგრამებში. მოდით დავიწყოთ ხარისხის მონიტორინგის კომპონენტის სისტემით, რომელიც სექტემბრიდან უნდა ამოქმედდეს, ასე ვთქვათ, თქვენ უნდა შეამოწმოთ აუდიტორული კომპანიები. რას მოიცავს ეს კონტროლის მექანიზმი? ჩვენ მოვისმინეთ, რომ ბევრ აუდიტორს ექნება პრობლემები ამ კონტროლის მექანიზმის გავლისა. მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის და მოლოცვისთვის. ღირსშესანიშნავი დღე არის ჩვენთვის, ოფიციალური გახსნა სამსახურის. თქვენ შეეხეთ ძალიან მნიშვნელოვან თემას, ძალიან რთულ თემას და მასზე რა თქმა უნდა მოკლე კომენტარების გაკეთება ცოტა რთულია, იმიტომ რომ სურათი არ იქნება შესაძლებელი, რომ ამ მოკლე პასუხებით აუხსნათ. მაგრამ მოდით ყველაზე მნიშვნელოვან ასპექტებზე დავამახვილებ ყურადღებას. თქვენს წინა რესპონდენტებმა აღნიშნეს, რომ აუდიტის შესრულება, ეს ნიშნავს აუდიტის შესრულებას აუდიტის სტანდარტებთან, ამ შემთხვევაში აუდიტის საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობაში და ხარისხის კონტროლის სისტემის მონიტორინგი ზუსტად გულისხმობს ამ სტანდარტებთან შესაბამისობის დადგენას უკვე მარეგულირებელი ორგანოს, საზედამხედველო ორგანოს მიერ, რომელსაც ჩვენ წარმოვადგენთ ჩვენი სამსახური. რა ძირითადი საკითხები არის ამ შემთხვევაში მოცული? ეს არის პირველ რიგში ზოგადად ფირმის ფარგლებში დანერგილი სისტემა ხარისხის კონტროლის, რომელიც მოიცავს როგორც ადამიანური რესურსების მართვის სისტემას, მოიცავს გარკვეული ეთიკური ნორმების დაცვის პრინციპების დანერგვას, აგრეთვე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია იმ აუდიტორული სტანდარტების პრაქტიკულად გამოყენებას აუდიტორულ გარიგებებში, აუდიტორულ შემოწმებებისას, რასაც განსაზღვრავს აუდიტის სტანდარტები და ამის შიდა მონიტორინგი. ეს არის ძალიან მოკლედ ეს არის ის სტანდარტები ბატონიური, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ყველა აუდიტორი, რომელიც ფინანსურ აუდიტს ახორციელებს და ამ მიმართულებით მუშაობს, ანუ ამის გარეშე რეალურად თქვათ მათ არც უნდა კონდეთ მუშაობის გაგრძელების უფლება. კი ბატონო, აქ უბრალოდ ჩვენ უნდა განსაზღვროთ რისკები. არსებობს ჩვენი კანონით განსაზღვრული ასეთი ცნება, საზოგადოებრივი დაინტერესების პირები, ეს არის მაღალი რისკის მატარებელი საწარმოები და რა თქმა უნდა ხარისხის უზრუნველყოფა პრიორიტეტული ამოცანა, იმიტომ რომ აი ესეთი ტიპის საწარმოებს ჰყავს ყველაზე მეტი დაინტერესებული მხარე, ეს იქნებიან აქციონერები, ინვესტორები, კრედიტორები და ასე შემდეგ და მათი უსაფრთხოების ერთ-ერთი გარანტია ზუსტად ხარისხიანი აუდიტი.
არსებობს ჩვენი კანონით ასევე პირველი კატეგორიის და მეორე კატეგორიის საწარმოების ცნება, სადაც აუდიტი სავალდებულო ხასიათს ატარებს და რა თქმა უნდა ესეც არის პრიორიტეტული ამოცანა, იმიტომ რომ ასეთ საწარმოებს ასევე აქვს ურთიერთობა კრედიტორებთან, შეიძლება კრედიტორების რაოდენობა საკმაოდ დიდი იყოს, შეიძლება თანხები, რომელიც ამ საწარმოებში არის ჩადებული, საკმაოდ მაღალი იყოს და არ უნდა დადგეს რისკის ქვეშ არავინ. აუდიტის საერთაშორისო სტანდარტები უზრუნველყოფს იმას, რომ ეს ფინანსური ანგარიშგება უფრო მაღალი ხარისხის სანდოებით გამოირჩევას. რაც ეხება მდგომარეობას ბაზარზე, ჩვენ ეხლა ვიწყებთ ამას, ჩვენ ძალიან მალე ვამტკიცებთ ნორმატიულ აქტს. ართული რომ ეს ნორმატიული აქტი არის განსხვავებული სიმკაცრის, რაცაც თქვათ კანონის ზოგადი ნორმები ქვია, რომ კანონი ითხოვს ზუსტად ამ საერთაშორისო სტანდარტების მოთხოვნების დაცვას, საკუთარი აუდიტის მეთოდოლოგიის განსაზღვრას და იმპლემენტაციას ყველა ფირმის დონეზე. ჩვენი ნორმატიული აქტი უბრალოდ აზუსტებს გარკვეულ პროცედურებს. ამ პროცედურებში და ზოგადად მიდგომების ფარგლებში ჩვენ გამოვკვეთეთ კიდევ ერთხელ პროფესიული ორგანიზაციების როლი, როგორც დამხმარე გოლის, რომელსაც შეუძლია დაეხმაროს პროფესიულ პრაქტიკით, ანუ აუდიტორული პრაქტიკით დაკავებულ ფირმებს თუ ცალკეულ პირებს შეაფასონ არსებული მდგომარეობა, დასახონ რეალური გზები ამ ხარისხის კონტროლის სისტემის დანერგვის კუთხით და რა თქმა უნდა სამსახური ამ შემთხვევაში ხელს შეუწყობს ხოლმე რეფორმის ფარგლებში, რომელიც დაიწყო. საკმაოდ კომპლექსურია კანონი, რომელიც არის მიღებული ბუღალტერული აღრიცხვის ანგარიშგების და აუდიტის შესახებ კანონის ახალი კანონის ერთ-ერთი ფუნქციაა და თქვენც ახსენეთ, რომ ევროკავშირის სტანდარტებთან დაახლოება. ამ შემთხვევაში თქვენი სამსახური რა ფორმით იქნება ამ მიმართულებით ჩართული? მხოლოდ კონტროლის ფუნქცია ექნება თუ გარკვეულწილად იგივე საინფორმაციო კამპანია თუ იგეგმება და როგორ შეაფასებთ ზოგადად მის საჭიროებას და ინფორმირებულობის დონეს ახალ კანონთან დაკავშირებით იგივე კომპანიების და აუდიტორული ფირმების და ასე შემდეგ. ჩვენს დღევანდელ ინტერვიუში და თქვენს წინა რეპორტაჟებში ყურადღება ეთმობა ერთ-ერთ მიმართულებას, რაზედაც მუშაობს ჩვენი სამსახური, ეს არის აუდიტი, აუდიტორთა რეესტრი, ხარისხის უზრუნველყოფა და ასე შემდეგ. არის სხვა ასპექტები, რომელზედაც სხვა მიმართულებები, რაზედაც მუშაობს სამსახური, უფრო დიდი მასშტაბის, ეს არის ფინანსური ანგარიშგება, ანგარიშგების პორტალის შექმნა, სადაც როგორც ფინანსური ასევე მართლობითი ანგარიშგება იქნება და ეს რეფორმა უნდა დავინახოთ ერთ დიდ კომპლექსში. ჩვენი კანონმდებლობა, როცა მუშავდებოდა და ამ შემუშავებაში აქტიურ როლს იღებდნენ საერთაშორისო ორგანიზაციები, წამყვანი ამ შემთხვევაში მსოფლიო ბანკი, ძალიან დიდი პროცესი გავლო და ზუსტად ამ კანონმა და ზუსტად მნიშვნელოვანი იყო იმ ევროდირექტივების ძირითადი პარამეტრების და ძირითადი მუხლების დებულებების გადმოტანა ჩვენს კანონში, რაც პრინციპში მეტწილად შესრულებულია. ჩვენ ურთიერთობთ ევროსტრუქტურებთან უკვე დანერგვის ეტაპზე, ჩვენ გვაქვს გარკვეული შეთანხმებები ევრო დელეგაციასთან, რომ მიმართავთ გარკვეული ტექნიკური გასაგებია ბატონო იური, სამწუხაროდ ბევრი დრო არ გვაქვს. მე ვფიქრობ, რომ კიდევ მოგვეცემ ამ თემებს ასაუბროთ, რომ მით უმეტეს რომ თავად რეფორმა საკმაოდ მასშტაბური და კომპლექსურია და ვისაუბრებთ კიდევ ჩვენი პროექტების ფარგლებში. მე დარწმუნებული ვარ, იური დოლიძე იყო საქმის კურსის სტომარი. მადლობა თქვენ და კიდევ ერთხელ წარმატებები ახალ სამსახურს, რომელიც დღეს ფინანსთა სამინისტრომ წარადგინა. და თევზის მწარმოებლებს 500 მილიონიანი ბაზარი გაეხსნათ. ამ დრომდე ერთადერთი საექსპორტო ბაზარი ფაქტობრივად ქართული თევზისთვის მხოლოდ თურქეთი იყო, სადაც დაახლოებით 30 მილიონ დოლარამდე ღირებულების პროდუქტის ექსპორტი ხორციელდებოდა. დღეიდან კი ქართულ პროდუქტს საშუალება ექნება 500 მილიონიან ბაზარზე შევიდეს. ნოდარ კერესელიძე, სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღე მშვიდობის ბატონო ნოდარ, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში კონკრეტულად რა პროდუქტებისთვის გაიხსნა ევროპის ბაზარი და რა სამუშაოები უძღოდა წინ ამ ყველაფერს. მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის და მივესალმები მაყურებლებს.
ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო ევროკავშირმა ქართული შავი ზღვის თევზი და თევზის პროდუქტები დაიშვა, ასე ვთქვათ, ევროკავშირის ბაზარზე. ამას უძღოდა ძალიან დიდი პროცედურა, თითქმის 3 წელი გაგრძელდა ეს პროცესი. ჩვენ 2014 წელს მივმართეთ ევროკავშირსა და დაწყებული იყო მოლაპარაკებები ამ თვალსაზრისით. თქვენ იცით, რომ ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ევროკავშირთან, მაგრამ ცხოველური წარმოშობის პროდუქტებთან მიმართებაში გარკვეული დამატებითი მოთხოვნები არის დაკმაყოფილების შემდეგაც ჩვენ შეგვიძლია რომ ფიზიკურად ექსპორტი განვახორციელოთ და სწორედ ამ მიზნით ჩვენ მივმართეთ ევროკავშირს 2014 წელსვე, რათა განგვესაზღვრა ის ასე ვთქვათ რეფორმები, რომელიც უნდა გატარებულიყო იმ კუთხით, რომ ჩვენ მიგვეღწია ბაზრის გახსნას და პირველი შემთხვევა იყო თაფლი, როგორც გახსოვთ და მეორე ახლა არის შავი ზღვის თევზი და თევზთან დაკავშირებული. ბატონო და ვის შეუძლია ამ შესაძლებლობით სარგებლობა, რომ გითხრათ, ანუ რა სტანდარტების და მოთხოვნების დაკმაყოფილება მოუწევთ ქართულ მწარმოებლებს და თევზჭერით დაკავებულ კომპანიებს? დიახ, კი ბატონო, პროცედურა ესეთია, რომ პირველ ეტაპზე მოხდა ქვეყნის აღიარება, ასე ვთქვათ, ქვეყნის სახელმწიფო კონტროლის სისტემის, რომელიც მოიცავს სხვადასხვა პროცედურას, ეს არის საწარმოთა აღიარების პროცედურა, ეს არის ნარჩენების კონტროლის განხორციელება, ლაბორატორიული კომპონენტი და ასე შემდეგ და პირველ ეტაპზე მოხდა სწორედ აი ამ დობის გამოცხადება ფაქტიურად საქართველოს შესაბამისი სტრუქტურების მიმართ, ეს არის პირველ რიგში სურსათის ეროვნული სააგენტო, ხოლო შემდგომ მეორე ეტაპი ჩვენ უკვე დღეს უკვე უნდა გავუგზავნოთ ევროკავშირის შესაბამის ორგანოს აღიარებული საწარმოების ნუსხა, ანუ ამ სფეროში დასაქმებული საწარმოების აღიარებული საწარმოების ნუსხა, რომლებიც შემდეგ უკვე ფიზიკურად შეძლებენ ექსპორტის განხორციელებას ევროკავშირის ბაზარზე. სულ 5 კომპანია ესეთი აღიარებული სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ, თუმცა მომავალში შესაბამისი სტანდარტების დაკმაყოფილების შემდეგ და შესაბამისი აღიარების მიღების შემდეგ ყველა სხვა კომპანია შეეძლება ექსპორტის განხორციელება ევროკავშირის. ზოგადად ლიცენზიები, თევზჭერის ლიცენზიები რამდენია გაცემული? ამის სტატისტიკა თუ გვაქვს, მე ვახსენე, რომ ძირითადი საექსპორტო ბაზარი იყო თურქეთი და იქ დაახლოებით 30 მილიონი დოლარის ღირებულების თევზი გადიოდა. აი ეს მოცულობებიც რამდენია, როგორც რაოდენობრივად, ასევე თქვათ თანხობრივად და მისი რა ზრდის პერსპექტივა, ასე ვთქვათ, როდესაც თქვათ ევროკავშირის ბაზარი უკვე ფაქტიურად ღია ქართული თევზ პროდუქტებისთვის. კი ბატონო. ძირითადად იწარმოება ქაფშისგან დამზადებული თევზის ფქვილი, თევზის ზეთი, ინდუსტრიული პროდუქტები, რომელიც გადის ძირითადად თურქეთში, მაგრამ გეთანხმებით, რომ ევროკავშირის ბაზრის გახსნის შემდეგ იზრდება პერსპექტივა, იზრდება ინტერესიც, იზრდება, ასე ვთქვათ, სტიმულიც იმისა, რომ გაიზარდოს წარმოება და ასორტიმენტიც, ასე ვთქვათ, ნაწარმოები პროდუქციის გაიზარდოს, იმიტომ რომ ხაზგაუსო რომ საუბარია თევზზე და თევზის პროდუქტებზე, ანუ მრავალი სახეობა შეიძლება იყოს აქ მოცული და შესაბამისად დღეს 5 კომპანია, რომელიც სურსათის ეროვნულ სააგენტოს აღიარებული ყავს, ვინაიდან ეს საწარმოები აკმაყოფილებენ საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრულ მოთხოვნებს, დარწმუნებული ვართ, რომ აი ამ შესაძლებლობის გახსნის მიცემის შემდეგ გაჩნდება სხვა კომპანიებიც, რომლებიც ასევე წარმატებით განახორციელებენ. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს იქნება ერთგვარი სტიმული ამ მიმართულებით განვითარებისთვის მეწარმეობის? კი ბატონო, და თქვენ ახსენეთ თაფლი, თევზი, კიდევ რა მიმართულებით მუშაობთ? თუ შეგიძლიათ რომ დაანონსოთ ის სამუშაოები, რომელიც მიმდინარეობს ამჟამად ევროკავშირთან და უახლოეს მომავალში რას უნდა ველოდოთ, რომელ ასე ვთქვათ ქართულ პროდუქციას უნდა ველოდოთ ევროკავშირის ბაზრის გახსნას და მოპოვებას ნდობას? ჩვენ როგორც დასაწყისში აღნიშნე, ცხოველური წარმოშობის პროდუქტებთან მიმართებაში გარკვეული დამატებითი მოთხოვნები არსებობს, შედარებით თქვა მცენარეული წარმოშობის პროდუქტებთან, ამიტომ ჩვენ გვაქვს შემუშავებული საკანონმდებლო მიახლოების გეგმა, რომელიც ნაწილია ხმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმების და ფაქტიურად აი ამ გეგმის შესრულების შემდეგ ჩვენ გაგვეხსნება ყველა პროდუქტი, რომელიც კი ჩვენ შეგვიძლია ვაწარმოოთ. მაგრამ ეს არის ხანგრძლივადიანი პროცესი, თუ ნანახი
გაქვთ ეს გეგმა გაწერილი არის 2025 წლამდე ეს საკანონმდებლო მიახლოების პროცესი, იმიტომ რომ საუბარია 270-ზე მეტ რეგულაციაზე ევროკავშირის, რომელსაც უნდა დაუახლოვდეს და შესაბამისად მყისიერად ამის გაკეთება არის შეუძლებელი ბევრი თვალსაზრისით, მათ შორის პირველ რიგში ისევ და ისევ ბიზნესის ინტერესიდან გამომდინარე, რომ მყისიერად არ მოხდეს აი ამ ახალი რეგულაციების მათთვის დავალდებულება, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ბევრი მათგანი ვერ შეძლებს ამის განხორციელებას და შესრულებას, შესაბამისად ეს არის ეტაპობრივი მიდგომა, მაგრამ იმისთვის რომ ვთქვათ კონკრეტულ პროდუქტებთან მიმართებაში დავაჩქაროთ პროცესები, ჩვენ შექმნილი გვაქვს სპეციალური სამუშაო ჯგუფი ამისთვის სამინისტროში, ევროკავშირის ექსპერტების ჩართულობით და სწორედ ამის შედეგი იყო ამ ორი პროდუქტის ამ ეტაპზე გახსნა, ხოლო მომავალში ჩვენ ვფიქრობთ, რომ შესაძლებელია დაჩქარდეს ეს პროცესი აკვაკულტურასთან მიმართებაში, ანუ უკვე შიდა წყლების თევზთან დაკავშირებით, ასევე საუბარია რძის პროდუქტებზე, მათ შორის ყველზე და სულგუნზე, რომელიც მოთხოვნადი პროდუქტია განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპის ბაზარზე და აქვს პოტენციალი ამ პროდუქტს რო იქ განთავსდეს შესაბამის ნიშურ განსაკუთრებით ასე ვთქვათ სეგმენტში, ამიტომ აი პირველ ეტაპზე ჩვენ აი ამ მიმართულებით ვაპირებთ რომ დავაჩქაროთ პროცესებზე აკვაკულტურა, ძის პროდუქტები, ვთქვათ მოლუსკები და სხვა ასევე ზღვის პროდუქტები. წარმატებები ბატონო გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით საქმის კურსტუმარი, სამუშაო მოცულობითია და რთული, თუმცა ეს ამად ღირსაც კენწეროში გატკბილდება, ასე ვთქვათ ის გაწეული საქმიანობა, რომელსაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო აკეთებს რეალურად იმისთვის, რომ მეწარმეებს გაეხსნათ გზა ევროკავშირის ბაზრისკენ. მადლობა. ნოდარ კერეცელიძე იყო საქმის კურსის სტუმარი. განაგრძობთ გადაცემას. საქართველოში საზღვარგარეთ მიღებული ლობისტურ მომსახურებაზე ინფორმაცია გაუმჭირვალი, ასეთია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დასკვნა. არასამთავრობო ორგანიზაციაში განმარტავენ, რომ კორუფციული რისკების შემცირების თვალსაზრისით ლობისტურ მომსახურებაზე გაწეული დანახარჯების მონიტორინგის მნიშვნელობის მიუხედავად, მთავრობის ადმინისტრაციამ კანონი დაარღვია და არ მიაწოდა საერთაშორისო გამჭვირვალობას ამ საკითხთან დაკავშირებით გამოთხოვილი ინფორმაცია. არასამთავრობო ორგანიზაციამ მთავრობის ადმინისტრაციის ეს გადაწყვეტილება სასამართლოში უკვე გაასაჩივრა. ლაშა სენაშვილი, გამჭვირვალობა საქართველოს ანალიტიკოსი გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღე მშვიდობის ლაშა, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში ვთქვათ მიზეზებზე, რომელიც გამოც არ მოგაწოდა მთავრობის ადმინისტრაციამ ინფორმაცია მოგვიანებით ვისაუბროთ და სასამართლოზე, რომელიც უკვე მიმდინარია პროცესები იყო თუ ჯერჯერობით საჩელე პროცესი იყო, ანუ ამის შემდეგ რაღაც მოხდა შეთანხმება რომ გამოგვიგზავნინა ინფორმაციას, თუმცა დღემდე ჩვენ ეს ინფორმაცია არ მიგვიღია და ბოლო პროცესი გაიმართა თუ არ ვხდები 19 ივნისს, თუმცა ეს ინფორმაცია ესე მიღებულია. კი ბატონო, კვლევის მნიშვნელობაზე რომ ვისაუბროთ, ამ შემთხვევაში ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ საბიუჯეტო ორგანიზაციები როდესაც უკეთავენ ლობისტურ მომსახურებას, აქ იყოს საზოგადოებრივი ინტერესი და არა კონკრეტული, თქვათ, პარტიის, იგი მართველი პარტიის, რა დასკვნებია რადასკვნები დადუას თქო კვლევამ, ვიცი რომ ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე დაკვეთილი ინფორმაცია გვაქვს, რაც ხელმისაწვდომი იყო, თქო ადმინისტრაციამ არ მოგაწოდათ და ევროპის მასშტაბით ვერ მოიპოვეთ ინფორმაცია. ანუ ჩვენ კვლევა ძირითადად მოიცავს 2012-2016 წლებში სახელმწიფო ინსტიტუტების მიერ შესყიდულ ლობისტურ მომსახურებას, ვისგან შეისყიდეს ეს ლობისტური მომსახურება და რა შინაარსის იყო ეს მომსახურება და ასევე ამავე წლებში პოლიტიკური პარტიების მიერ განხორციელებული ლობისტური შესყიდვები, ლობისტური საქმიანობის გადახდილი თანხები და აღინიშნოს, რომ ჩვენ მიმართეთ რამდენიმე სახელმწიფო უწყებას ამ თემასთან დაკავშირებით, მაგალითად ეს იყო შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო, გრისების საბჭო, საგარეო საქმეთა სამინისტრო და სხვა უწყებები, რომლებსაც ჩვენი აზრით და წარსულ გამოცდილებას დაყრდნობით იღეთ მათგან ინფორმაცია. არა, მათგან ინფორმაცია არ მიგვიღია, უბრალოდ მათგან მივიღეთ ის ინფორმაცია, რომ მათ არ ქონდათ ლობისტური საქმიანობა განხორციელებული, მათ არ შეუსყიდიათ ეს მომსახურება, რაც შეეხება როგორც თავად აღნიშნეთ დასაწყისში, მთავრობის ადმინისტრაციას, მათ ეს ინფორმაცია არ მოგაწოდეს უბრალოდ და ჩვენი კვლევა ძირითადად ეყრდნობა ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტის მონაცემებით
მონაცემთა ბაზას, რომელზეც არის განთავსებული არ მხოლოდ საქართველოს, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით იმ საჯარო ინსტიტუტების მიერ შესყიდული ლობისტური მომსახურების შესახებ ინფორმაცია, რომლებიც არიან რეგისტრირებული გამჭვირვალობას აქცევენ ყურადღებას. დიახ, ამ მიმართულებით აქცევენ გამჭვირვალობას არ მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში, არამედ ევროკავშირის მიმართულებითაც არის შესაბამისი პორტალები, სადაც შესაძლებელია მსგავსი ინფორმაციის მოპოვება ევროპაში. ინფორმაცია მივიღეთ, ანალიზი სამწუხაროდ უფრო მეტი ინფორმაციის მიღება შეიძლება იმ შემთხვევაში თუ მოგვაწოდებდნენ შესაბამისი საჯარო უწყებები, რომელთაც ევალებოდათ კანონით, რომ მათ ეს ინფორმაცია გაესაჯაროებინა და უფრო მეც გავიგებდით, თუმცა იქნება გამომდინარე, რომ მათ ეს ინფორმაცია არ მოგვაწოდეს. იმას დაყნობით, რაც ამ ღია ბაზებზეა, რა ინფორმაციაც ამ ღია ბაზებზეა ხელმისაწვდომი, აქ შეგვიძლია გამოკვეთოთ ძირითადი ტრენდები, რომელი საჯარო უწყებები იყვნენ მაგალითად დაინტერესებული ლობისტური საქმიანობით ამერიკის შეერთებულ შტატებში და ასევე რომელი პოლიტიკური პარტიები მაგალითად 2016 წელს ეს იყო საქართველოს მთავრობის ადმინისტრაცია და ახლობით ვწდებით 430,000 ამერიკული დოლარი გადაიხადეს ამ მომსახურებაში უბრალოდ ერთ საყურიშნავს რომ აღნიშნავ რომ შეიძლება ფაქტობრივად უფრო ნაკლებიც ან მეტიც იყოს გადახდილი ჩვენ ამასთან დაკავშირებით არ გვაქვს ინფორმაცია რადგან ჩვენ ვეყდობით ამ ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტის საიტზე ატვირთულ ინფორმაციას და შეიძლება კონტრაქტის პირობებში შეცვლილიყო ეს თანხაც იქიდან გამომდინარე სამალუთ თავიდან ავირდოთ რაღაც გაუგებრობა ეს რომ აღნიშნოთ ასე 2015 წელსაც საქართველოს მთავრობის ადმინისტრაცია აქტიურობდა 2016 წელსაც პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება იქამდე ნაციონალურ მოძრაობასაც აქვს ლობისტური საქმიანობა შესყიდული ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუმცა დანახარჯებით რო ავიღოთ, მთავრობის ადმინისტრაციის მიერ გაწეული ხარჯები ყველაზე მეტია საჯარო უწყებებს შორის, ვისაც კი შეუსყიდია. მომსახურება ბოლო წლებში ხოლო პოლიტიკურ პარტიებიდან ქართული ოცნების მიერ. გამჭვირვალობის მნიშვნელობაზე რომ ვისაუბროთ, რატომ არის მნიშვნელოვანი რომ ეს ინფორმაცია მქონდეს არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელსაც ჭირდება კვლევის გაკეთება და ამუშავოს და შემდეგ დადოს დასკვნები. ანუ ამ ინფორმაციის ღიაობა რატომ არის მნიშვნელოვანი? პირველ რიგში, იმიტომ რომ საქმე ეხება საბიუჯეტო სახსრებს სახელმწიფო ინსტიტუტების შემთხვევაში და ასევე მნიშვნელოვანია იცოდნენ დაინტერესებულმა პირებმა, საზოგადოების წარმომადგენლებმა, არასამთავრობო ორგანიზაციებმა თუ ჟურნალისტებმა რა სახის ლობისტურ მომსახურებაზე ხარჯავს საქართველოს ხელისუფლება თანხებს და რა ოდენობის, რადგან ეს არის საქართველოს მოქალაქეების მიერ გადახდილი ფული ბიუჯეტში და ბუნებრივია ლობისტური საქმიანობა გარდა იმ შემთხვევაში თუ არ არის ეს რაღაც კანონით გათვალისწინებული საიდუმლო საქმიანობა, რომელსაც შეიძლება არსებობდეს რაღაც მაღალი ინტერესი სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე რომ არ გასაჯაროდეს, ასეთ რაღაც გასაგებია, მაგრამ შემთხვევაში შესაძლოა მარტივ ლობისტურ საქმიანობას ეხება საქმე, რატომ არ უნდა იყოს გამომჭვირვალე, ცოტა გაურკვეველია იმის გათვალისწინებით, რომ მაგალითად წამყვან ევროპულ ქვეყნებში ესე ტრენდია, რომ პირიქით ლობისტური საქმიანობა უფრო მეტი გამჭვირვალობისკენ მიდის, როგორც იმის შესახებ თუ ვინ არიან ეს ლობისტური კომპანიები, ვინც წევენ ამ საქმიანობას და ასევე ჩვეულებრივი მოვლენა, არაფერი განსაკუთრებული, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისე ევროკავშირში. ბევრი ქვეყანა ხარჯავს ასე ვთქვათ, ფულს მიზნებს გააჩნია ამ შემთხვევაში. იმ მონაცემებიდან გამომდინარე, რომელიც გვაქვს, ეს არ არის სრულად შესაქმნელად გასაგებია საკმარისი, მაგრამ წლების მიხედვით თუ არის აი მე ტენდენციას თუ გამოკვეთილი, რომელზეც შეგვიძლია რომ ვისაუბროთ. ძირითადად 2012 წლის შემდეგ ერთადერთი სახელმწიფო ინსტიტუტი ამ ისე და ვიმეორებ იმ მონაცემთა ბაზაზე დაყნობით, რაზეც ჩვენ მიგვიწევდა ხელი და რაზეც დაყნობითაც მომზადეთ. ერთადერთი სახელმწიფო ინსტიტუტი, რომელიც ახორციელებდა ლობისტურ საქმიანობას, უბრალოდ ლობისტურ მომსახურებას იძენდა იყო საქართველოს მთავრობის ადმინისტრაცია და ეს იყო საქართველოში მიმდინარე აქტუალურ საკითხებთან დაკავშირებით, ამერიკაში შესაბამისი წრეების ინფორმირება, ასევე ნატოში ინტეგრაცია. ძირითადი საკითხები ეს იყო. ძირითადი საკითხები იყო ეს პოლიტიკური პარტიების შემთხვევაში, ამ პოლიტიკური პარტიების რაღაც აჯენდა და შესაბამისი ინფორმაციის გაცნობა დაინტერესებული პირებისა და წრეებისათვის ამერიკის შეერთებულ შტატებში. იმედია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს შეძლებს რომ მთავრობის ადმინისტრაციისგანაც მოიპოვოს ეს ინფორმაცია, ну, ყოველ შემთხვევაში სასამართლო პროცესები მიმდინარეობს და სრულად შესაქმნელად ეს უფრო კარგი იქნება ნებისმიერ შემთხვევაში. მადლობა ლაშა სენაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისათვის და ბიზნეს დაჯილდოება 2017 იწყება TBC ბანკისა და ჯეოსელის ერთობლივი პროექტი, რომელშიც გასულ წელს 523 კომპანიამ მიიღო მონაწილეობა, წელსაც მასშტაბური იქნება ბიზნეს დაჯილდოების მიზანი, ამჯერადაც ახალი ბიზნესების ხელშეწყობა და არსებული ბიზნესების განვითარების მხარდაჭერა. ორგანიზატორების განცხადებით, კომპანიები მონაწილეობას 7 ნომინაციაში შეძლებენ, თითოეულ ნომინაციაში გამარჯვებულს კი წლის ბოლოს დამოუკიდებელი ჟიური გამოავლენს. იქ იქნება განსხვავებული ბიზნეს დაჯილდოება 2017 წინა წელთან შედარებით და რა კრიტერიუმების დაკმაყოფილება მოუწევთ კომპანიას პროექტში მონაწილეობის მისაღებად. მე დეტალს ჩვენი სიუჟეტიდან შევიტყობთ.
საქართველოს ისტორიაში ყველაზე მასშტაბური ბიზნეს დაჯილდოება TBC ბანკისა და ჯეოსელის ორგანიზებით წელს უკვე მეორედ გაიმართება. დაჯილდოების მთავარი სლოგანი გააზიარე წარმატება კვლავ ძალაშია. ორგანიზატორები პროექტში მონაწილე კომპანიებს შესაძლებლობას აძლევენ თავიანთი წარმატების ისტორიები, სოციალური ქსელების და მედიის მეშვეობით მთელ საქართველოს გაუზიარონ. წელს განსაკუთრებული აქცენტი ბიზნესის კორპორაციულ სოციალურ პასუხისმგებლობაზე გაკეთდება. წელს გვინდა უფრო რეგიონებში გავიდეთ, უფრო რეგიონებში ვიყოთ აქტიურები. ნომინაცია დავამატეთ ერთი, ეს სტარტაპერი. ანუ ამას რა მნიშვნელობა აქვს? ერთი, რომ სტარტაპები მნიშვნელოვანია. ვანახოთ ის შემთხვევები, როდესაც ადამიანები წარმატებულებით იწყებენ ბიზნესს და მე წარმატებულად ანვითარებენ და ამის გაზიარება მოხდეს, რომ სხვებსაც გაუცდეთ ჯანმრთელი ამბიცია, რომ შეიძლება ბიზნესის დაწყება. მონაწილეობის მიღება შესაძლებელია 7 ნომინაციაში: წლის ინოვაციური ბიზნესი, წლის ტურისტული ბიზნესი, წლის აგრობიზნესი, წლის ქართული პროდუქტი, წლის მცირე ბიზნესი, წლის ბიზნესი, წლის სტარტაპერი. წლევანდელი ფორმატი შარშანდელისგან არ განსხვავდება, ანუ ისეთივე პრინციპით იქნება, როგორც იყო შარშან. ველოდებით იგივე ჩართულობას, როგორც მინიმუმ, მაგრამ მგონია, რომ უფრო მეტი იქნება, იმიტომ რომ შარშანდელ პროექტში ძალიან ბევრი ვისწავლეთ, ძალიან ბევრი მას შემდეგ ვიფიქრეთ, ძალიან ბევრი რაღაცა კომუნიკაციური დავამატეთ, ესე რომ ვთქვათ, ამიტომ მგონია, რომ წელს ჩართულობა უნდა იყოს მეტი. განსაკუთრებულ აქცენტს გავაკეთებთ რეგიონებზე, გვინდა რომ რეგიონიდან იყოს ბევრი მონაწილე და რა ვიცი, ნახოთ რა გამოვა, ვებსაიტიც კი განვაახლეთ. ამიტომ Business Awards.g ყველამ სურვილს შეუძლია შევიდეს, დარეგისტრირდეს, წაიკითხოს ინფორმაცია და ასე შემდეგ. დაჯილდოებაში მონაწილეობა შეუძლია ნებისმიერ კომპანიას, რომელიც ბიზნეს საქმიანობას ეწევა. საწარმო 2016 წლამდე უნდა იყოს რეგისტრირებული, ხოლო ნომინაციაში წლის სტარტაპერი მონაწილეობისთვის კომპანია არ უნდა იყოს დარეგისტრირებული 2015 წლამდე. ასევე ნომინაციებში წლის სტარტაპერი და წლის მცირე ბიზნესი კომპანიის წლიური ბრუნვა არ უნდა აღემატებოდეს 50,000 ლარს. წელს ჯეოსელის პატრონაჟით ინოვაციურ ბიზნეს ნომინაციასთან ერთად განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება მთელ საქართველოში არსებულ სოციალურ საწარმოებზე. მოხარული ვარ, რომ ჩვენი კომპანია მხარს უჭერს ამ პროექტს. ეს ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილიცაა. მე ყველას მოვუწოდებ მონაწილეობა მიიღოს ამ პროექტში, რადგან ვთვლი, რომ წარმატება აუცილებლად უნდა გააზიარო. ვიმედოვნებ, რომ წელს მონაწილეთა რიცხვი 500-ს გადააჭარბებს და ბიზნეს დაჯილდოება 2017 კიდევ უფრო მასშტაბური გახდება. რეგისტრაციის გავლა შესაძლებელია ონლაინ ვებგვერდზე TBC Business.g. ყველა ნომინაციაში გამარჯვებულს დამოუკიდებელი ჟიური გამოავლენს. გამონაკლისია ნომინაცია წლის სტარტაპერი, სადაც გამარჯვებული საყოველთაო ხმის მიცემის პრინციპით გამოვლინდება. და თემაზე საუბარს უკვე TBC ბანკის ბიზნესის მართვის დირექტორის მოადგილესთან თამარ ჯიჯილაშვილთან ერთად განვაგრძობთ. შუადღე მშვიდობის, თამარ, მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. მოდით 2016 წლის, ასე ვთქვათ, მცირე მიმოხილვი და შეჯამები დავიწყოთ, რომ 2017 წელით, ასე ვთქვათ, მოლოდინი არის, რომ იმას წარმატებული იქნება ბიზნეს დაჯილდოება 2017 ვიდრე იყო წინა წელს, თუმცა შარშან ძალიან დიდი გამოხმაურება მოჰყვა ამ დაჯილდოებას და საკმაოდ წარმატებით ჩაირა. თავად კომპანიების ჩართულობაზე გვითხრათ და მათთვის რას ნიშნავდა ეს, როდესაც ისინი უკვე ან გაიმარჯვეს, ან ყოველ შემთხვევაში ნომინირებულნი იყვნენ გარკვეულ ნომინაციებში. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მართლაც შარშანდელ ბიზნეს დაჯილდოებას განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა როგორც ჩვენთვის, ასე ვფიქრობთ მთლიანად ქვეყნის ეკონომიკისთვის, ვინაიდან ბიზნეს დაჯილდოება გახდა პლატფორმა, რომელმაც მისცა საშუალება იქ დარეგისტრირებულ მეწარმეებს თავისი ბიზნესის პოპულარიზაცია მოეხდინათ. რაც შედეგად ძალიან პოზიტიურად დაისახა მათ ბიზნესებზე, გაყიდვები გაეზარდათ, ახალი კონტაქტები და ბიზნეს კონტაქტები დაამყარეს და ახალი შესაძლებლობები აღმოაჩინეს. თუმცა ამას მეორე დანიშნულებაც ჰქონდა. ანუ მეორეს მხრივ ეს პლატფორმა ემსახურებოდა ბიზნესის კეთების პოპულარიზაციას. ანუ ჩვენ ვცადეთ, რომ გვაჩვენებინა საზოგადოებისთვის, რომ ბიზნესის კეთება შესაძლებელია დღეს საქართველოში, არის ძალიან ბევრი წარმატებული кейსი და ეს უნდა გახდეს მათთვის ინსპირაცია, რომ თავადაც დაიწყონ ბიზნესი და ქვეყანაში შეიქმნას ბევრი ახალი ბიზნესი, რადგან ეს პირდაპირ პროპორციულად დაისახება როგორც ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაზე, ასე და საქმიანობაში. ეს იყო სტიმული, თქვათ, უკვე არსებული ბიზნესმენებისთვის, მფლობელებისთვის, ბიზნესის და ასევე ადამიანებისთვის, ვინც ამ ეტაპზე არ ფლობდნენ, ასე თქვათ, და არ იყვნენ დაინტერესებულნი ბიზნეს საქმეებით, ან იყვნენ დაინტერესებულები პრინციპში და გარკვეული, ასე თქვათ, ბიზნესი სჭირდებოდათ. გასაგები 2017 წელს რა მოლოდინებია, არის ნომინაციები, რომელშიც ჟიური გამოავლენს გამარჯვებული
გამარჯვებულს და არის ერთი ნომინაცია, რომელშიც ხალხი ერჩევს თავის რჩეულს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე როგორც ყოველთვის. კრიტერიუმები რა იქნება ზოგადად და ვის შეუძლია მონაწილეობა ვინ შეიძლება გახდეს წარმატებული 2017 წელს ამა თუ იმ ნომინაციაში? წლევანდელი წლისთვის განსაკუთრებულად ვემზადებოდით, ვინაიდან მოლოდინები არის გაზრდილი შარშანდელთან შედარებით და ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ მომზადებული შევხვედროდით დაჯილდოების ახალ წელიწადს მცირედი კორექტირებები შევიტანეთ, კერძოდ ისევ გვაქვს 7 ნომინაცია როგორც შარშან. ერთი სხვაობა არის ის, რომ წლის სტარტაპერი ეს არის უკვე ხალხის რჩეულის ნომინაცია, ანუ საზოგადოება გამოავლენს მისთვის ყველაზე სასურველ სტარტაპს. და ეს მოხდება ხმის მიცემის გზით, Facebook-ის საშუალებით და 2 კვირა გაგრძელდება. დანარჩენ 6 ნომინაციაზე რეგისტრაცია დაიწყო უკვე დღეიდან და ეს გაგრძელდება 15 აგვისტომდე. მე ვურჩევ ყველა დაინტერესებულ კომპანიის წარმომადგენელს, რომ შევიდნენ ჩვენ ვებგვერდზე და ნახონ რა მოთხოვნებია და რა რეკომენდაციებია თვითონ ნომინაციასთან დაკავშირებით, რომ შეარჩიონ მათთვის ყველაზე სასურველი და ოპტიმალური ნომინაცია. კი ბატონო, მოლოდინი თქვა იმ კუთხის შარშან ვინც მიიღო მონაწილეობა წელს თუ შეუძლია რომ ისევ ჩაერთოს კონკურსში. რა თქმა უნდა შეუძლიათ, თუ მათ აქვთ სათქმელი, რა შეიცვალა ერთი წლის განმავლობაში, ახალი რა გააკეთეს და რა უნდა რომ გვაჩვენონ ჩვენ და საზოგადოებას, პირიქით რეკომენდირებულიც არის, რომ აუცილებლად მიიღონ მონაწილეობა და მათი ერთი წლის მიღწევები გაგვიზიარონ. ანუ შეიძლება რომ თქვა წელს უფრო მომზადებულები შეხვდნენ კონკურსს, რომელიც გაიმართება და იყვნენ კიდევაც გამარჯვებულები. კრიტერიუმები თავად რომლითაც შეირჩევა ამა თუ იმ ნომინაციის გამარჯვებული, მაგალითად ავიღოთ წლის ტურისტული ბიზნესი, წლის აგრობიზნესი, ვინ იქნებიან ამ ყველაფრის შემფასებლები? ჩვენ შარშანაც ჟიურის ვინაობა ბოლომდე კონფიდენციალური ქონდა, თუმცა დაჯილდოებაზე გავამჟღავნეთ. და შარშანდელი ჩვენი გამარჯვებულებით გამოიკვეთა, რომ ნამდვილად არჩევანი ჩვენმა ჟიურიმ გააკეთა სწორი. ჟიური დაკომპლექტებული იქნება წელსაც სრულიად დამოუკიდებელი კვალიფიციური ექსპერტებისგან და ისინი დარგისში საუკეთესოებს შეარჩევენ სხვადასხვა კრიტერიუმებით. ეს იმის მიხედვით რა ნომინაცია სხვადასხვა პარამეტრებით მიიღება. ყურადღება მიექცევა სოციალური პასუხისმგებლობის საკითხსაც, თავად კომპანიები როგორ ზრუნავენ ამ ყველაფერზე. ზოგადად სოციალური პასუხისმგებლობის მნიშვნელობაზე რომ ვისაუბროთ, დრო არ გვიყოფა, თუმცა ასე ვთქვათ, არის თუ არა იგივე ვებსაიტზე განთავსებული ინფორმაცია, რა მასშტაბის უნდა იყოს კომპანიის ჩართულობა ამ მიმართულებით და ზოგადად რა არჩევას აძლევს TBC თუნდაც სტარტაპებს. ეს სიახლეა წელს ჩვენთან და ძალიან კარგია რომ შევეხეთ ამ თემას. ჩვენ წელს განსაკუთრებით ვაქცევთ ყურადღებას კომპანიების მიერ განხორციელებულ კორპორაციულ სოციალური პასუხისმგებლობით აქტივობებს. რატომ გამოვყავით ეს მიმართულება ცალკე? იმიტომ რომ ეს აქტივობები თავის მხრივ გულისხმობს საზოგადოებისთვის სასარგებლო აქტივობებს და ჩვენ ჩავთვალეთ რომ თუ კომპანია ამ მიმართულებით რაიმე საკეთებს, აუცილებლად უნდა გქონდეს მას საშუალება რომ ამის შესახებ საზოგადოებას ინფორმაცია მიაწოდოს. მასშტაბს არ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება ეს იყოს მის მცირედი წვლილი, ან იყოს გაცილებით უფრო დიდი კონტრიბუცია საზოგადოების კეთილდღეობისკენ გადადგმულ რაღაც აქტივობაში, თუმცა ჩვენ ყველას მოუწოდებთ, რომ დაფიქრდნენ, თვითონ კომპანიას აქვს აუცილებლად რაღაც გაკეთებული, ისინი დაფიქრდნენ უბრალოდ და მოგვაწოდონ ამის შესახებ ინფორმაცია, თუ რა აქტივობა აქვთ ამ კუთხით განხორციელებული, ჩვენის მხრივ ვეცდებით, რომ მათი ეს განხორციელებული აქტივობები საზოგადოებისთვის უფრო ნათელი გავხადოთ. დიდი მადლობა წარმატებებით TBC-ის შეოსალს მონაწილეებს ბიზნეს დაჯილდოება 2017-ისა. რეგისტრაცია უკვე დღეიდან დაიწყო და პრინციპში მოლოდინიც არის რომ 523 იყო შარშანა წელს ეს რიფი იქნება უფრო მზარდი. თამარ ჟიჟილაშვილი იყო საქმის კურსის სტუმარი. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. განაგრძობთ პირდაპირ ეთერში მუშაობა საკრედიტო ხაზი მცირე და საშუალო ზომის საწარმოების მხარდასაჭერად ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკმა ცოტა ხნის წინ საქართველოს ბანკს 50 მილიონ დოლარამდე ტრანში გამოუყო, რასაც ბანკი მცირე და საშუალო ზომის საწარმოების მხარდასაჭერად გამოიყენებს. DCFTA-ის კომპონენტით ამდენიმე ათეულმა საწარმომ უკვე ისარგებლა. პროექტის ერთ-ერთი ბენეფიციარი წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის მრავალპროფილიანი საავადმყოფოა, რომელმაც ბანკისგან რამდენიმე ასეული ევროს დაფინანსება მიიღო. რა საშუალებას აძლევს პროექტი მეწარმეებს, რა პირობით შეუძლიათ მათ საკრედიტო ხაზის მიღება და რა ტიპის მხარდაჭერას მიიღებენ ისინი ევროკავშირისგან. მე დეტალს უკვე ელენე გოგბერაშვილის და დადუ დვალის სიუჟეტიდან შევიტყობთ.
ყოფილი მიხაილოვის საავადმყოფო წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის კლინიკური საავადმყოფოს სახელის ქვეშ 2012 წლიდან მოქმედებს. სწორედ ამ პერიოდიდან დაემატა კლინიკას კარდიოლოგიური განყოფილება. სამედიცინო სერვისების სრულყოფისთვის კარდიოქირურგიული ბლოკი კი კლინიკაში საქართველოს ბანკის მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ჩამოყალიბდა. კლინიკის ხელმძღვანელობამ და პრობლემა გადაწყვიტეს კარდიოქირურგიული განყოფილებისთვის შესაბამისი ტექნიკის შეძენა ისთვისაც მივმართეთ საქართველოს ბანკს. 350,000 ევროს ფარგლებში იქნა სესხი აღებული საქართველოს ბანკიდან, შეძენილი იქნა სარეანიმაციო მოწყობილობის სრული მონტაჟი, ეს არის 9 საწოლზე, 9 სარეანიმაციო პაციენტის მიღება შეგვიძლია. ასევე საოპერაციო ბლოკი, სადაც შესრულდება ყველა სახის კარდიოქირურგიული ოპერაციები. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ერთ-ერთ კარდიორეანიმაციულ ბლოკში, ეს არის პოსტოპერაციული ბლოკი, რომელიც 3 საწოლზე არის აღჭურვილი, სადაც არის სრული აღჭურვილობა, სრული სამედიცინო სერვისი პაციენტისთვის, სადაც მაღალკვალიფიციური სამედიცინო სპეციალისტები, ექიმები იფუნქციონირებენ და ამ ბლოკში იქნება პაციენტის დაყოვნება უკვე შემდგომი გამოჯანმრთელებამდე და სახლში გაწერამდე. კარდიორეანიმაციისა და საოპერაციო ბლოკის სამედიცინო აპარატური დახჭურვა უკვე დასრულებულია. ამიერიდან პაციენტებს სხვა კლინიკებში გადამისამართება აღარ მოუწევთ და სრულყოფილი მომსახურების მიღებას ისინი ადგილზე შეძლებენ. დამთავრდა კარდიოლოგიური სამსახურის ჩამოყალიბება პრაქტიკულად რამოდენიმე დღეებში დაიწყება უკვე აქ, სადაც ვიმყოფებით უკვე დაიწყება ჩვეულებრივი მიღება ავადმყოფების. ეს არის კარდიოქირურგიული საოპერაციო, სადაც მოხდება ყველა ტიპის ოპერაციების ჩატარება, რომელიც საჭიროება ჩაითვლება ავადმყოფს. ეს არის აორტოკორონარული შუნტირებები, ეს იქნება სარქლოვანი სხვადასხვა პათოლოგიები, სარქლების პროტეზირებები, თუ სხვა ნებისმიერი, რაც მას დასჭირდება. საქართველოს ბანკს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა საკრედიტო ტრანში მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდასაჭერად რამდენიმე თვის წინ გამოუყო. როგორც მცირე და საშუალო ბიზნესის საბანკო მომსახურების დეპარტამენტის ხელმძღვანელი განმარტავს, პროექტი საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს. ბოლო მონაცემებით საწარმოების მოდერნიზებისთვის უკვე გაცემულია 40 მილიონი ლარის საკრედიტო რესურსი. დღესდღეობით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკრედიტო რესურსი, რომელსაც მოყვება 15%-იანი cashback-ი. ეს განკუთვნილი არის, რომ რაც შეიძლება მეტი ქართული ბიზნესის მოდერნიზაცია მოხდეს ევროპული სტანდარტების მისაღწევად. მთავარი კრიტერიუმი არის ის, რომ უნდა იყოს ახალი ინვესტიცია, ანუ უნდა ხორციელდებოდეს ახალი სისტემების დანერგვა, შეიძლება გადაიარაღება, ახალი საწარმოო ხაზების შექმნა, ენერგოეფექტურობის მიღწევა, ანუ რაც შეიძლება ასე ვთქვათ, ყველაფერი უნდა იყოს მიმართული გაუმჯობესებისკენ და იმ სტანდარტების დანერგვისკენ, რომელსაც ითხოვს ევროკავშირი. ყოფილი მიხაილოვის საავადმყოფოს მხრიდან საკრედიტო რესურსი უკვე ათვისებულია. საქართველოს ბანკის მხარდაჭერით კლინიკის კარდიოქირურგიული საოპერაციო ბლოკი და სარეანიმაციო განყოფილება პირველ პაციენტს ივლისის დასაწყისიდან მიიღებს. ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს გიორგი ზვიადაძე უხელმძღვანელებს გიორგი ზვიადაძე სააგენტოს ხელმძღვანელის თანამდებობაზე ეკონომიკის სამინისტროს მიერ გამოცხადებული კონკურსის შედეგად შეერჩა და მოვალეობის შესრულებას დღეიდან 21 ივნისიდან შეუდგება. მეტ აღარ გავაგრძელებ და დეტალებს საომალო გეგმების შესახებ თავად გიორგი ზვიადაძე გაგვაცნობს. შუადღემში დოვის პატრონო გიორგი. მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. მოგილოცავთ პირველ რიგში კონკურსში გამარჯვებას და თანამდებობას და ამ საპასუხისმგებლო საქმეს, რომელსაც დღეიდან უკვე შეუდგებით. პრინციპში თქვენი საომალო გეგმების შესახებ შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი. სათხედავთ ყველაზე მეტ პრობლემას ამ მიმართულებით სახელმწიფო ხარჯავს გარკვეულ რესურსს და ელოდება შედეგებს. როდის გვექნება ეს შედეგები და სად არის მთავარი პრობლემა? დიდი მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა საინტერესო შეკითხვისთვის. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით შექმნილი ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო ემსახურება იმას, რომ მთლიანად საქართველოს
ყველა მოქალაქისათვის ხელმისაწვდომი იყოს ის ინოვაციები, რაც მთელ მსოფლიოში არსებობს და ქართველების იდეები იყოს ხელშეწყობილი და დაფინანსებული იმისათვის, რომ საქართველოშიც და საზღვარგარეთაც იქნას გატანილი. წარმატებასა და შედეგებზე, როდესაც კითხვას ვამთ, მე ვფიქრობ, გარკვეული შედეგები ჩვენ უკვე სახეზე გვაქვს. შეგიძლიათ ტექნოპარკში ნახოთ არაერთი წარმატებული სტარტაპი, რომელმაც საქართველოშიც და საზღვარგარეთაც მოახერხეს თავიანთი ინოვაციური პროდუქტის გატანა და წარმატებით ახორციელებენ საქმიანობას. რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ მინდა გამოვყო ერთი პროექტი, რომელიც გულისხმობს იდეების, თუ ადამიანს აქვს წარმატებული, თუ ადამიანს აქვს საინტერესო იდეა, ამ იდეის ხელშეწყობას, მათ დაფინანსებას იმისათვის, რომ პროტოტიპი შეიქმნას და შემდეგ უკვე ეს იდეა იქცეს პროექტად სტარტაპ საქართველოსათვის, რომელიც გახლავთ ინოვაციური იდეების ხელშეწყობის პროგრამა, ხორციელდება ორ ეტაპად, საპარტნიორო ფონდის დაფინანსებით, როგორც საპარტნიორო ფონდის მიერ დაფუძნებულ შეფასე სტარტაპ საქართველოსა და ასევე ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ფარგლებში. ამიტომ შედეგებს ვფიქრობ, გარკვეული შედეგი უკვე იყო, ცალსახად და ნათლად სანახავი, გარკვეული შედეგებს უკვე ველოდებით ახლო მომავალში და რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში გვინდა რომ მომავალი წლისათვის და 2019 წლისათვის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ინდექსში საქართველო დაწინაურდეს როგორც ინოვაციური ქვეყანა და რანგით უფრო ზემოთ ავიწიოთ. კი ბატონო გიორგი, მეც ვახსენე, თქვენც ახსენეთ, რომ გარკვეული და საკმაოდ დიდი რესურსი იხარჯება ამ მიმართულებით. არის შედეგების და არიან პრინციპში სტარტაპების და კომპანიებიც, ვინც საქართველოშიც და მის ფარგლებს გარეთაც უკვე ცნობილია და გარკვეულ წარმატებას მიღწეული აქვთ. თუმცა კიდევ რა კუთხით გეგმავთ, ასე ვთქვათ, განვითარებას, იგივე განათლების მიმართულებით რა სიახლეები იქნება, გაქვთ თუ არა გეგმა და სტრატეგია, როგორ უნდა მოხდეს არა მარტო იდეების გენერირება, რომლის ნაკლებობასაც შეიძლება არ უჩივით, არამედ შენ უკვე მათი რეალურად განხორციელების საშუალებების გაზრდა და გაძლიერება. დიდი მადლობა. ჩვენ ერთ-ერთი მიზანი არის, რომ არაერთი ჩვენგანი გარკვეული ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე მუშაობისას წაწყდომია პრობლემას, როდესაც IT-ის თანამშრომელი, ანუ საინფორმაციო ტექნოლოგიების თანამშრომელი არ იყო სათანადო დონეზე კვალიფიციური. ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა კომპანიების წარმატებისა მდგომარეობს მათი ამ კონკრეტული კომპანიების შტატებში IT თანამშრომლების კვალიფიკაციასთან დაკავშირებული პრობლემა არის. ჩვენ გვინდა რომ გადავამზადოთ IT-ის თანამშრომლები და შევცვალოთ მსოფლმხედველ დამოკიდებულება საზოგადოებისა IT-ის თანამშრომლისადმი, რომ ეს იყოს არა ტექნიკური პერსონალი, არამედ ეს იყოს ძალიან მნიშვნელოვანი პირი, რომელიც თანამედროვე მსოფლიოში კომპანიის წარმატებისათვის ძალიან დიდ წვლილს შეიტანს ამ კომპანიის საქმიანობაში და წარმატებაში. მეორეს მხრივ, ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს აქვს მთელი რიგი პროექტებისა, რომელზეც ესეთერი არ იქნება საკმარისი რომ ვისაუბროთ და დღეს ჩემი მუშაობის პირველი დღე არის დიდი სიამოვნებით სხვა დროსაც ჩაგერთვებით და მოგახსენებთ დეტალურად სხვადასხვა პროექტების შესახებ, რაც ხორციელდება მსოფლიო ბანკის, საქართველოს მთავრობის და ჩვენი ორგანიზაციის თითოეული კვალიფიციური თანამშრომლის. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, ჩვენც ვიღებთ ასე ვთქვათ ჩვენის მხრივ პირობას, რომ არაერთხელ იქნებით ჩვენი პროექტების სტუმარი და ვისაუბრებთ იმ კონკრეტულ სტრატეგიაზე, რომელზეც და ხედვებზე, რომელიც თქვენ გაქვთ, მით უმეტეს ამ მიმართულებით საკმაოდ დიდი გამოცდილების დაგროვება უკვე შეძელით. გიორგი ზვიადაძე იყო საქმის კურსის სტუმარი, წარმატებები მას კიდევ ერთხელ და მადლობა ჩართვისთვის. ჩვენ გადაცემა 15 საათზე უნდა დავასრულოთ. 22 საათს და 30 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს დღის მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენებით, ასე რომ გემშვიდობებით საღამომდე. დროებით.